POSTRED-ი თბილისში დაფუძნებული პოსტპროდუქციის კინოკომპანია, რომელიც სახელს ჰოლივუდში ითქვამს. წელს USAID-ი ეხმარება კომპანიას და POSTRED-ი, რომელმაც უკვე მოიპოვა ჰოლივუდის ინდუსტრიის სტანდარტი, ასევე სანდო პარტნიორები შემოიკრება და ქსელის სერთიფიკატიც მიიღო. ასევე ისინი ეხმარებიან მათ, რომ იმუშაონ უფრო დიდ კინოსტუდიებთან მთელს სოფლიოში. თუმცა ის ჩამონათვალიც საკმაოდ მსუყეა, რომელთანაც POSTRED-ი უკვე აქტიურად თანამშრომლობს. ესენი არის Netflix-ი, A24, BBC და Paramount Pictures-ი. POSTRED-ის გუნდს საქმე ბევრი აქვს და პარტნიორებთან მჭიდრო კომუნიკაცია მათ საქმიანობაში ერთ-ერთი მთავარი ღირებულება არის. ჩვენი სტუმარი არის ახლა ბესო კაჭარავა, POSTRED-ის დამფუძნებელი, რომელიც პირდაპირ ეთერში ლოს-ანჯელესიდან საქმიანი ვიზიტით შემოგუერთდება და მოგესალმებით ბატონო ბესო. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დილამშვიდობისას ვერ გეუბნებით, გამომდინარე იქიდან, რომ ლოს-ანჯელესში ახლა ღამეა და პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. მოგვიყევით თქვენს საქმიან ვიზიტზე ლოს-ანჯელესში, რა მისიით ხართ ჩასულები და რა სიახლეებს უნდა ელოდოს თქვენგან საქართველო? რამდენიმე საინტერესო პროექტის პროცესში ვართ ამჟამად აქ. ახლა ეს პირველი კვირა ვარ ჩემს მეგობართან და პარტნიორთან, while statement-თან, და ვმუშაობთ ერთ ძალიან კარგ პროექტზე, რომელსაც ვერაფერს ვერ ვიტყვება რა იდეაში, მალე გამოჩნდება ეგეც. მეორე რის გამოცვართ აქ არის ბრაიტონის 4, ლეონ კოღოშვილის ფილმი, რომელსაც ოსკარის კამპანია აქ ახლა ლოს-ანჯელესში, და ჩვენც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენი მხრიდან დავეხმაროთ ამ ფილმს, რომ მოხვდეს ნომინაციაში, რაც ძალიან მაგარი ამბავი იქნება ქართული კინოსამყაროს და ზოგადად საქართველოსთვის. და ასევე ძალიან ბევრი შეხვედრები გვაქვს სხვადასხვა სტუდიებთან, სადაც ლაპარაკობთ მომავალ პარტნიორობებზე ან ამჟამინდელ პარტნიორობებზე და მომავალში მათ გაღრმავებაზე. ბედნიერთობა, მეც აღვნიშნე, რომ თქვენ უკვე აქტიურად ხართ ჩართულები სხვადასხვა კინოსტუდიებთან, თანამშრომლობებით და თანამშრომლობთ წამყვან სტუდიებთან ჰოლივუდის. ეს მხოლოდ კონკრეტულ პროექტებზე მუშაობას ითვალისწინებს თუ გრძელვადიანი თანამშრომლობა იგეგმება თქვენსა და ჰოლივუდს შორის? იცით როგორ არის, რომ ანუ ყველა პროექტი, რომელსაც მსგავსი კომპანიისთვის აკეთებ, არის ნაწილი გრძელვადიანი თანამშრომლობის. არ არსებობს ესე კონკრეტული რაღაცა პირობა არც ერთი კომპანია, ზოგადად კინოინდუსტრიაში არ ხდება, რომ ვიღაცას მისცე პირობა, რომ გრძელვადიანი თანამშრომლობა. ეს აბსოლუტურად გამომდინარეობს იქიდან, რამდენად კარგი ხარისხი შეგიძლია კარგ პირობებში შესთავაზო იმ არტისტებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან შენი პროდუქტით. შესაბამისად, იმედი გვაქვს, რომ ეს თანამშრომლობები გრძელვადიანი იქნება და ტენდენციას, როგორც უყურებ, მაქეთკენ მიდის საბედნიეროდ. და იდეაში ყველა თანამშრომლობა ითვალისწინებს, რომ უნდა გახდეს გრძელვადიანი. თუმცა იმისთვის, რომ POSTRED-მა კიდე უფრო გაზარდოს ეს მასშტაბები და იმუშაოს ისეთ პროექტებზე, როგორიც ჰოლივუდური ფილმები არის, რა გჭირდებათ ამისთვის დღეს და რამდენად გეხმარებათ როგორც ქვეყანა საქართველო ამ კუთხით და თუ გაქვთ კომუნიკაცია კინოცენტრთან ან თუნდაც პროექტთან გადაიღე საქართველოში? კარგად ვიცნობ გადაიღე საქართველოსაც და კარგად ვიცნობ კინოცენტრსაც. მომწონს მათი ეფორტი, მათი ცდები, რომ საქართველო გაჩნდეს რუკაზე კინო ინდუსტრიის. მე უფრო მეტად ვფიქრობ იმაზე, მე რით შემიძლია დავეხმაროს საქართველოს, როგორც ენტერპრენუარი და როგორც არტისტი. არს ვერ ვიტყვი ესე კონკრეტულად რაღაცაში მეხმარება ან აწარმოე საქართველო ან კინოცენტრი პირადად მე ამ წამს, მაგრამ რასაც აკეთებენ ძალიან სასიამოვნო არ ჩემთვის და მგონია, რომ თუნდაც ჩემი წყალობით და სხვა ჩემი კოლეგების წყალობით და კინოცენტრის და აწარმოე საქართველოს წყალობით საკმაოდ კარგი მოთამაშეები ვიქნებით ბაზარზე მალე. ზან მახარებს. მადლობა. ბატონ ბესო, და ბოლო კითხვას დაგისვამთ, საინტერესო არის და დარწმუნებული ვარ კინომოყვარულებსაც აინტერესებთ, გამომდინარე იქიდან, რომ COVID პანდემიამ კინოინდუსტრია, ეს ერთ-ერთი ინდუსტრია არის, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა პანდემიის დროს, და საინტერესო არის, როგორ დაგხვდათ ჰოლივუდი, რამდენად ჩანს უკვე კინოსამყაროს გამოცოცხლება? კინოსამყაროს გამოცოცხლება აქამდეც დავინახეთ, იმიტომ რომ მაგალითად
ეხა მთლიანად დაჯავშნილები ვართ, არ ვიცი, შემდეგი წლის ბოლომდე, მე მგონი, ან შემდეგი წლის ბოლომდე მთლიანად არა, მაგრამ ლევანდელი ზაფხულის ბოლომდე მთლიანად დაჯავშნილები ვართ და უკვე ვიჯავშნებით ჩითა ნოემბერსა და ოქტომბერს. ბევრად მეტი კონტენტი კეთდება ახლა, განსაკუთრებით სერიალები, განსაკუთრებით სტრიმინგ პლატფორმებისთვის, იმიტომ რომ გაკრას COVID პანდემიამ არ მოკლა კინო, უბრალოდ შეუცვალა ფორმა. და ეს ახალი ფორმა უფრო მეტ საქმეს აჩენს და მგონი არა პირიქით უკეთესი არის ინდუსტრიისთვის, ვიდრე აქამდე იყო, რაც არ უნდა ჩღერდეს. დიდი მადლობა ბესო ჩართულობისთვის. მე წარმატებებს გისურვებთ ახალ გამოწვევებთან და წარმატებებს უსურვებ ქართულ კინო ინდუსტრიას. ბესო კაჭარავა, პოსტრედის დამფუძნებელი, გვერდდებოდა ლოს-ანჯელესიდან.